პირველი იაპონელი, რომელმაც ფორმულა 1-ის გრან-პრი მოიგო. 1965 წლის Honda RA272. 1973 წელს, როდესაც Honda-მ პირველი ავტომობილი გამოუშვა, მიზნად დაისახა ფორმულა 1-ში მონაწილეობის მიღება და 1 წლის თავზე შედგა კიდეც მათი დებიუტი გერმანიის გრან-პრიზე. იაპონელებმა ამ წელს მხოლოდ 3 გრან-პრიზე მიიღეს მონაწილეობა და ჩემპიონატი 0 გოლით დაასრულეს. შემდეგ წელს Honda-ს საბოლოო გუნდი განახლებული ძალებით დაბრუნდა ფორმულა 1-ში. მათ პირველ რიგში გაზარდეს ძრავის სიმძლავრე, რაც დაახლოებით 240 ცხენის ძალას შეადგენდა. ეს იმ დროისთვის ყველაზე მაღალი მაჩვენებელი იყო. ასევე გააუმჯობესეს ძარის მონაცემებიც. ის 27 კილოგრამით უფრო მსუბუქი იყო და აეროდინამიკაც ბევრად უკეთესი ჰქონდა ვიდრე მის წინამორბედს. საბოლოოდ ამ ყველაფერმა შედეგი გამოიღო და 1965 წლის მექსიკის გრან-პრიზე Honda მისცემა თავისი პირველი გამარჯვება, თან ისე რომ მთელი რბოლის მანძილზე ლიდერობა არ დაუთმია არავისთვის.